კლავ საქართველოს დაუბრუნდეთ რაჭული თაფლი ევროკავშირის ბაზარზე გასასვლელად ემზადება. ღვინოს კი უახლოეს მომავალში აზიაში გაიტანენ. რაჭაში მიმდინარე და დაგეგმილ პროექტებზე ინფორმაცია სოფლის მეურნეობის მინისტრმა ჟურნალისტებს მედიატურის ფარგლებში მიაწოდა. რაჭაში რამდენიმე საწარმოს გახსნა და რამდენიმეს გადაიარაღებაც იგეგმება. რეზი ხუციშვილი შეხვდა ადგილობრივ ფერმერებს. ნანა მოლაშკიძე აფხაზეთიდან დევნილია. 4 წელია რაც რაჭაში, ამბროლაურში, ჯეოფლაუერში მუშაობს. კომპანია 2007 წელს დაარსდა. საწარმოში ველური ვაშლის, მოცვის, თაცვის, ძირკბილას, ველური მსხლის და მანდარინის ჭირებს ამზადებენ. სადაც ჩვენ ჩვენ ფესები სადდება შლება და ისაუბრება საკუთარ. ჩვენი ლივარმა და აქ ხოლმე გოგონა მოსაურეთ და 4 წელი მუშაობა. ეს დანაბარებია სადაც შლება ეს და ხავდება საშლო ბუმელებში გარკვეული ტემპერატურაზე რაც საჭიროა და გარკვეული საათის შემდეგ გამოდის და პროდუქცია რომელიც შემდეგ ვაფასოებს. ეს კი ამბროლაურის მუნიციპალიტეტის სოფელი საკაცია, სადაც არიელი საკაძემ ალექსანდროულის, მუჯურეთულისა და უსახელოურის ჯიშის ყურძნის ვენახი 17 ჰექტარზე გააშენა. ადგილზე უკვე ჩაყრილია 35000 ვაზის ნერგი. ვენახის მოვლაში 70 ადგილობრივია დასაქმებული. არიელი საკაძე პირველ მოსავალს სწორედ წელს ელოდება. ამბობს, რომ ყურძნის ჩაყრა მხოლოდ ერთი მიზეზით გადაწყვიტა. მიაჩნია, რომ რაჭის პოტენციალის ბოლომდე ათვისებაა საჭირო. პირობებს უქმნით ყველანაირად, რომ ხალხი აწავის რაჭაის და მოიხსენებათ, რომ თითქმის დაცული კუთხეა და ერთადერთი რაც შეაკავს ახალ ხალხს, ეს არის ვენახების განვითარება და მეურნეობა და ასე შემდეგ. არიელი საკაძეს ყურძნის ჩაბარება შორმანძილზე აღარ მოუწევს. ის ყურძნს ამბროლაურის რაიონში მდებარე კომპანია ხვანჭკარა პრემიუმში ჩააბარებს. საწარმო 2000 წლიდან ფუნქციონირებს და ხვანჭკარას, ტბიშს, უსახელოურისა და რაჭული თეთრი ღვინოს წარმოებით არის დაკავებული. საწარმო ყოველწლიურად 200 ტონა ღვინოს აწარმოებს. ამჟამად საწარმოში 30 ადამიანია დასაქმებული, თუმცა სეზონზე მათი რიცხვი 70-მდე იზრდება. პირველი პარტია წავიდა ყაზახეთში. რაც გარკვეული ნაწილი გავგზავნეთ ლატვიაში და ნუ ყაზახეთში წარმატებით იყიდება, ლატვიაშიც დიდი მოწონება დაიმსახურა და შემდგომში გავაგრძელებ ურთიერთობებს და მოუმატებს სავარაუდოდ რეალიზაციას. მებენახეობის გარდა ამბროლაურში ერთ-ერთი გავრცელებული სასოფლო სამეურნეო დარგი მეფუტკრეობა. სოფელ ძირაგეულში სასოფლო სამეურნეო კოოპერატივები ფუნქციონირებს. კოოპერატივში 5 მეპაია გაერთიანებული, მათ საკუთრებაში კი 154 სკა. კოოპერატივების მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში სახელმწიფო მათ 100 სკა და ევროპული სტანდარტების თაფლის საწური, ეგრეთ წოდებული ციბრუტი გადასცა. მანამდე კოოპერატივს თაფლის გამოწურვა მექანიკური ციბრუტით უწევდა. მეპაიები ცდილობენ ახლა ყველა ის სტანდარტი დააკმაყოფილონ, რასაც ევროპა კავშირი უწესებს. სულთ რომ ქართული თაფლი ევროპის ბაზარზე მოხვდეს. ჩვენ ოჯახებში ქონდა ეს სკები. შემდეგ ჩამოვაყალიბეთ ეს კოოპერატივი და უფრო გავფართოვდით. ახლა ამ ეტაპზე ყავს 240 ოჯახი, ანუ კოოპერატივში. დანადგარი რა თქმა უნდა გაგვიადვილებს, იმიტომ რომ ჩვენ ძველი დანადგარებით მუშაობთ. უფრო სწრაფად აკეთებს, ანუ თაფლის გამოხდის პროცესს. ამბროლაურისგან განსხვავებით, ონში ძირითადად მესაქონლეობას მისდევენ. ონის მაღალმთიან სოფლებში ქართულ-შვეიცარიული ინვესტიციით განხორციელებული ფერმა და საწარმო კომპლექსი ბლაუნშტაინ საქართველო ფუნქციონირებს. ძირითადად არის ორი ჯიში, ალპების ჯიში არის, არის სიმენტალი და შვიცი, რომელიც ჯვარდება ადგილობრივ აბორიგენ ჯიშებთან. ჩვენ ნავარაუდები გვაქვს, რომ დაახლოებით სადღაც 7000 სულამდე რაჭაში ავიყვანოთ ეს ხალასი ჯიშები. პირუტყვი შემოწმება ფერმის მფლობელებს, როგორც ადგილზე საკუთარ კომპანიებში, ასევე რაჭაში სურსათის ეროვნულ სააგენტოში შეუძლია. ყველა ეს საწარმო ჟურნალისტებმა სპეციალური მედიატურის ფარგლებში მოინახულეს. საინტერესო და ეკონომიკურად მომგებიანი მიმართულება რეგიონში, ეს არის მევენახეობა, ეს არის მეფუტკრეობა, მეცხოველეობა. ჩვენ დავაფინანსეთ გადამამუშავებელი საწარმოები, მინდა წლის ბოლომდე გავხსნით არაერთს დამატებით, მათ შორის ჩვენ ფიქრობთ, რომ კიდევ ერთი ღვინის გადამამუშავებელი ქარხანა დაემატება ამ რეგიონს, რაც ასევე მნიშვნელოვანია ადგილწარმოშობის ხელშეწყობის კუთხით. მოიხსენებათ, ეს არის საქართველოსთვის, სოფლის მეურნეობისთვის ერთ-ერთი ძლიერი მხარე, რომელსაც ჩვენ მაქსიმალურად განსაკუთრებულად ვახალისებთ. რაჭა-ლეჩხუმში საერთო ჯამში 5.400.000 ლარისა და 1.400.000 დოლარის შეღავათიანი აგროსესხია გაცემული. სოფლის მეურნეობის სამინისტროს ინფორმაციით, შეღავათიანი აგროკრედიტის ფარგლებში რაჭა-ლეჩხუმის რეგიონში გაფართოვდა 3 საწარმო. მათივე ცნობით, მთლიანად საქართველოს მასშტაბით 700 საწარმო გადაიარაღდა და ახალი 158 შეიქმნა.